ბათუმში კალათბურთში ვალერი ათაბაევის სახელობის საერთაშორისო ტურნირი გაიხსნა. ერთმანეთს 4 ქვეყნის, საქართველოს, თურქეთის, აზერბაიჯანისა და სომხეთის გუნდები ეჯიბრებიან. საქართველოს ტურნირზე ბათუმის სპორტული სკოლის ნაკრები გუნდი წარმოადგენს. მონაწილეები 2000 წელს დაბადებული სპორტსმენები არიან. ვალერი ათაბაევის ხსოვნისადმი მიძღვნილი რიგით მე-7 ტრადიციული ტურნირი სამ დღეს გაგრძელდება. გამარჯვებულ სამეულს თასები, მედლები და სიგელები გადაეცემათ. ღონისება ბათუმის თვითმმართველობის ორგანიზებით და მხარდაჭერით ხორციელდება. ვალერი ათაბაევი ვეტერანი კალათბურთელი და ევროპის ჩემპიონის ტიტულის მფლობელი იყო. ეს არის ტრადიციული ტურნირი. არის ბათუმელი ცნობილი კალათბურთელის ვალერი ათაბაევის ხსოვნისადმი მიძღვნილი და ასევე ალექსანდრე კილაძის მემორიალი დავარქვით ამ ტურნირს. ეს არის კალათბურთის პოპულარობა და კიდე რა ვიცი, აი ხსოვნისადმი პატივისცემა და ასევე წინა მოსამზადებელი ტურნირი არის. ჩვენი სპორტსმენები ოქტომბერში უკვე იწყებენ ახალ სასწავლო საშეჯიბრო წელიწადში საქართველოს ჩემპიონატში მონაწილეობის მიღებას და ეს იქნება წინა მოსამზადებელი შეხვედრა. საკმაოდ ძლიერ გუნდებთან გუწევს დაპირისპირება, თუმცა ჩვენი გუნდის კარგადაა მომზადებული. ამიტომ ვფიქრობ, რომ საპრიზო ადგილს აუცილებლად ავიღებთ.